ეს უდაბნოა. ჩვენ გვჯერა რომ ეს ადგილი გამორჩეული არის თავისი კულტურითა და მრავალფეროვნებით. სადახარ მეცხვარე. ბიჭო. უდაბნოში ბევრი ხალხი ცხოვრობს სხვადასხვა კუთხიდან ჩამოსულები და ჩვენ პატივს ვცემთ ერთმანეთის იდენტობასა და ტრადიციებს. Hello my friend. My name is Tango. Over. ჩემი რადიოს მიმართ სიყვარული მომდინარეობს დაახლოებით 54 წლიდან. რადიო იყო რა თქმა უნდა ფანჯარა არა მარტო ევროპასა, ნებისმიერ მსოფლიოს ქვეყანას. ერთი მეტრა რესპუბლიკა ჯორჯია ფოლიმა ბანტამბო. ბოლოს და ბოლოს სრულ ინფორმაცია მაინც განვიხილოთ. გუჩდება თელი მსოფლიო. Всё доброго, Сохуми. Шехедранде. ჩემი მშობლიური ქალაქი. ამ ქალაქში მე ვიპოვე საკუთარი ფასეულობები და ღირებულებები. ძალიან კარგი ადამიანები იყვნენ თავს ამ ორგანიზაციის ირგვლივ. მე ქუთაისში ვცხოვრობ უკვე წელიწადი ნახევარი. ვფიქრობ, რომ სინას ცხოვრებაში ვიყავი კარგად. ადამიანის უფლებებისთვის ბრძოლა ცდება საკლასო ოთახს, სატრენინგო ოთახს. და უკრაინელი ერი არის ქართველი ერის ძმაე. ჩვენ ვართ წყარო ამ ძალაუფლების. ის მოქალაქეები, რომლებიც ამ სახელმწიფო სუვერენიტეტს ქმნიან. პრინცის ტირანია ფეოდალურ გარემოში ნაკლებად დამაზიანებელია, ვიდრე მოქალაქის პასიურობა დემოკრატიულ სახელმწიფოში. ფიქრობ თუ შეუძლია რომ კაცი თამაშის ფეხბურთი, რატომ არ შეუძლია ქალსი თამაშის? თამაში რომ მორჩა და გასახთელში შევედი, წყალი შევიწყო სახეზე სიზმარში ხო არ მეთქი, მაგრამ აი მაგ დაიწერა დიდი ისტორია. ჩემპიონთა ყველაფერი რაღაცა საული იყო, ყველაფერი თლიანი. ისინი შეგვიყურანდნენ ვერ ეჯერებ მარ. წინ გველოდება დიდი თავგადასავალი, ფინალი გველოდება, ფინალში მხოლოდ ღირსეულები თამაშობენ. გამიდი, ეგ რა არის? ფინალში ამასული პასები გა, რა არის? ო, დინამიკა არის თქვენ და დაანარეთ ხო? ფინალში შემძადებით ახლა 26-ში გოგ. აუჩიებს მოიგებს. მე ნინო ჯა, გავმარ.